მოგესალმებით, მე ვარ საბა კვერკველია. დღეს შევამოწმებ ჩემ სანაკრებო მახსოვრობას. სანამ დაიწყეთ ყურებას, გამოიწერეთ Geo Team-ის YouTube არხი. დავწყოთ? დავწყოთ. მოკლედ, პირველი არის. ეგ ვიცი, რომ გამაგდეს ის თამაში. ო, დაგიმახსოვრებია. ჩაბრა. ვინ აკლია? ეს გვაკლია მარცხენა მცველი. ეს თამაში მე მგონი რომ გამაგდეს მოლდოვასთან. რუმინეთთან. რუმინეთ. აზარამ, აზაროვი. აფიქსირებ პასუხს? ნუ და აფიქსირო პასუხს. აზაროვი, აზაროვი. მოიც მოიც არ მახსოვს ზუსტად. ჩამრა. ო, არ მახსოვს და. არა, აზარ არის ყოტო. და აზარ აზარას ვიტყვი რა. ო, ფიქსირე. გადაფუჭ. ვახსოვს, ვახსოვს. წავედი შემდეგზე. გადავედი. ოქრი, ვაკუნა, ყარა. კვეკვე, კანკაოა, დვალი, კაშია, კაკაბაძე, ლორია. დახოს ესა თამაშია? ეს თამაში კეთყვი ეხლა, მე გავუცენო. დვალი, კაშია. თამაში არის ბელარუსთან რომ მოიგეთ. 1-0. და რატო მითხარი, ვამბობდი მაგას. ხო? აი, რატო მითხარი, ოქრი მო პენალში აგდო. რატო მითხარი და? რაო მეთქი და ვიხმარი. არა. არ მოიცო, მოიცო, როგორ დაფუძო? კაცი უნდა გამოიცნო ვინ არის მაგ. აა, მე თამაში. კი არის. ეხლა მოიცო, ეხლა მოიცო. ოქრი, ვაკო, კვარა. კვეკვე კანკოვა. ო, რამდენი ხანი არ ყოფილი ნაკრებში და მოვიწყე ფეხბურთელები. აუ. ოქრი, ვაკო. ვინ სამეული შუაში? ვაის, ვისენდობოდა ხოლმე. გვილია. აფიქსირებ? კი, გვილო. კაი, გადაფრთი. კიდევ ჩემ. დამოუს, კიდევ აპატია. ერთიც, ერთი Geo Team-ის ამა კვერკველია. კიბერსპორტისა და ვიდეო თამაშების მოყოლებო, ახლა ერთ ძალიან მაგარ ორგანიზაციის შესახებ გაგაცნობთ. კზე სპორტი, რომელიც თქვენთვის და ჩვენთვის საყრდმა ფეგურთელებმა სურიკო დავითაშულმა და ხუჩა ყარაცხელიამ ჩამოაყალიბეს. ძალიან მაგარ ტურნირებს აწყობენ, ყავთ ძალიან მაგარი გუნდები, ძალიან მაგარი პლეიერები. ეხლა მე ვტოვებ აღწერაში, ვიდეოს აღწერაში ლინკს გადადით და აუცილებლად გამოიწერეთ კზე სპორტის YouTube არხი და დააკვირდით ამ არხის განვითარებას. ერთით ერთს გადავედით. აბა შეკვა. ბაჭო, ოქრი, ჩაკვე, ყარაცხელია, კვეკესი, გამკავა, ჯიღაური. ეს რა თამაშია თუ გახსოვს? და ნუ მაგის მიხედვით მე გაიხსენებ. წყულში ვისთან ერთად იდექი. ჯიღაური, კაკაბაც. თუ გინდა გეტყვი თამაში და მე მითხარ თამაში. ესტონეთთან რომ მოვიგეთ ერთა ლიგის პირველი თამაში. აა, ის არის, ხმედა დათი. ბაჭო. ფიქსირებ? კი. ორით ერთ საბა დაწინაურდა. აა, ეს. გადავედით შემდეგზე. კვილითა გვინი ველაცი. მისთან იყო ეს თამაში? ირლანდიას. 1-0 წავა. ირლანდიას. ჯარიმა გაგვიწერეს. აკობაზის კეში. ნუ გაიხსენო მარცხენა მცველი. ნა, ნავალა. ეფიცირე. ნავალა. ნავალა იყო და. აფიქსირებ? ხოჭო. ო, არ მაქვს. აი, გასასო ხოჭო, ის იყო კაკასა. აუ, კი, კი, კი. და ინტრო და ხალაბაძე. გასვლაზე წავიდეთ ერთხელ. აუ, კი, დო, დათი. აზაიშვილი, გვილია, ჩაკვე, ციდი კანკო. ეს უსთან იყო? ყაზახეთთან ერთ-ერთი რომ არის. მერება. უეჭე მე უეჭველი ვიცოდი, იმიტომ მერებამ რო შეაგდო გოლი, მახსოვს რომ 200 მეტრი ისე ვირბინე, 200-ზე ამივარდა პულსი, აი ესე დამბოდა.
მერება. უეჭველი, უეჭველი, უეჭველი მერება. ხო? ხო, კი. უეჭველი. აა. კოში. ისა ხო? არა, ხო, ისა. ხო შემდეგი. ეს ვისთან იყო? ის იყო. გვილო ჩაკვე ის არის, ხო? კი. აზაიშვილი. ეს არის ამხანაგური ლიტვასთან რო იჩხუბა. მე ვისთან იჩხუბა? თამაშის ბოლოს იჩხუბა გაწევ გამოწევაი. 4-0 მოვიგეთ რა. და უნდა გამეცნო შუაში ვინით გამოგ თამაში. 4-0 მოვიგეთ. სამხანაგურებელი იყო მესხები და გავიწყდა და მე ესაც მოვიგე. მან ჯანონ შეაქვს ერთი მაგარი გოლი, მაგრამ არ ყოფილა. არის ლატვია იყო. აა ლატვია. ცა ვინ იყო და კანკავა გველია. გველეთა ზე. კვე. ხოჟოს მაგთამაში ჩაგდა პირველი დებიუტი იყო და გოლიც გაიტანა პირველი ეთამაში. გაგახსენდა იქ თამაში? თამაში გამოსთან არ მახსოვს ეგ ვინ იყო და. ატა მინიშნევას ოფცე. მედი. აი ძულებ ცვლევა მოხდა მაგ ტიპის. ძულები ცვლება. ძულები ცვლება. აუ ვერ ვიხსენებ და. და აფიქსირებ ასე და ნახოთ ბას. 3-2 იგებ. კიტეს ვიტყვი რა. კიტე? ეე აფიქს. ანუ ხოთქი რა. ჯირო გაიწყვით ამერ. ჯანო, ხოთქი შეაგდო მე მგონი მაგ თამაში რა. არა, მე გაიწყო 10-ზე გაიყვანა. აუ, არ მახსოვდა. კინოების და ფილმების მოყოლობა ერთ ძალიან მაგარ საიტს გაგაცნობთ, თუ ვისნეტი ადგილისაც შეიძლება უმაღლეს ხარისხში უყუროთ ნებისმიერ ფილმსა და კინოს. აღწერაში ვტოვებ YouTube არხის links, სადაც გადის ძალიან მაგარი პოდკასტები თქვენთვის ნაცნობი ხალხის მიერ. დავტოვებ საიტს, გადადით აუცილებლად დაათვალიერეთ და გაგვიზიარეთ შაბეჭილებები. ეს ნუ ვახსოვდეს ეს თამაში, ისეთი კაცი გამშემოაბრუნე და დაეციერო. ვისთან იყო ეს თამაში? ჭედლო. გასლეხი იყო. ჭედლო. გასლეხი იყო, ისეთი გამაზა მაგ ჭედლო, ეხა ეგ უნდა გავა. ია, არა, მაგრამ ძალიან მაგრაი თამაშია ჭედლო, აი სასაულოს თამაში. ეს ამისა, ეს ესპანეთთან ხო არა? მე იქნება, კი, 5-0 რო ვიყო, ხო? ესპანეთთან ვინ იდგა თავდასხმაში ამას? აში. მე მოგცემ მე მის ჭედლო გამოიცნეში. ესპანეთთან ვინ იდგა და? აუ ესპანეთთან მაგარი გაგუდული თამაში იყო. ნავალან რო აგინე. ნავამი მე რობო კაშო აბუ აზაიშვილი ოქრი ოქრი შეაგდო ჯიღა მიცა. წინ ვინ იდგა და? ეს აღარა ნაკრები. ლადო იყო მე გონდა ალიშვილი. ნაუს თუ დააფიქსირებ, ნახავთ მე პასუხს. ლადო იყო, კი, ლადო იყო დალიშვილი. ესეც ას, შემდეგი. მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორია ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომლის შეძენა შეიძლება ნიკორასა და ლიბერს ქსელებში. თითოეული შეძენილი კაბისათვის თქვენ გვეხმარებით, რომ განვითარდეთ და გავხდეთ უკეთესები. ასე რომ ენერგეტიკული სასმელის მოყოლებმა თქვათ რომ შეიძინოთ კაბისა, შეარჩევოთ არჩევანი მასზე და ჩათვალეთ რომ თქვენ ეხმარებით Geo Team-ს უფრო მაღალ საფეხურზე ასვლაში. კაბისა 100% ნამდვილი ენერგია. ოო. ეს ვისთან იყო? იყო გერმანიასთან. 2-1 წავალთ. გასვლა. ჯაბონ მაგარიშია. კი, მასვლა. გერმანიასთან. ჭედლო იდგა. გერმანიასთან. აუ არ მახსოვს გერმანიას წინ ვინ იდგა. ისე მაგრამ ვითამაშეთ. ძალიან მაგარი, წარმოიდგინე არ მახსოვს წინ ვინ იდგა, ისეთი დაძაბული ვიყო. აუ გერმანა ბუთია. ჭედლო იდგა მე მგონი და ჭედლოს ჭედლო იყო მე მგონი. დააფიქსირე და ნახო ასე. ჭედლო. კვილითა არის. ჭედლო. გელაშვი. ნო, გელაშვი.
ეს რომელი თამაში? რომელი თამაში? ეს თამაში არის 1-0 მოვიგეთ შოტლანდიასთან. სახში ცხა და იყო მსვენ თორსე. ქრიაშვილი მჭედლიზე ანალი კონკოლო. ვინ იყო და? არის ნაკრებში ხო? დღანი ისე თქვი. ძირითაჩია. აუ ერიქსენი და. ლობჟანა თუ კან იყო, კაკაბა არ იქნება უეჭვი. მე ვინ არის და? ო, არ ვიცი. ო, ის ვენეტორი გამოიცანი. ვერიცნო? შოტლანდიასთან იყო. ეი, რაღაც რო გითხრა, ეგრევე მიხვდები და ასე. მითხარი რა. არა, ხე ეგრე გამოიცნო. ჯანო და ჯაბო შუაში. ოქრი მარცხნი. ჭედლო. ვაკო. ვაკო. აზაიშვი. შოტლანდიას. ვიცი? ნო. ე. ვეჭვი. ჯონაში აქვს გოლი და. ო. ესე გამახსენ. გამახსენ. ეგეში აქვს. ეგა. ოი. სულ ეს იყო, მადლობა ყურადღებისთვის, უფრო მეტი ვიდეოსთვის გამოიწერეთ Geo Team YouTube-ში.